მოგესალმებით მეგობრებო. დღეს ჩვენ განვიხილავთ საკმაოდ აქტუალურ და რეალურად მთელი მსოფლიოსთვის მნიშვნელოვან თემას, ეს არის დონალდ ტრამპის პირადი რუკა. ასევე განვიხილავთ მელანია ტრამპის პირად რუკას და ილონ მასკის პირად რუკას. იმისათვის, რომ უფრო ვრცელი სურათი შეიქმნას თუ რა ელის არა მხოლოდ ჩვენს ქვეყანას, არამედ მსოფლიოს ტრამპის ინაუგურაციის შემდეგ. და ასევე უნდა განვიხილოთ ის ფაქტი, თუ რატომ მოიგო მან არჩევნები. ამისათვის ჰქონდა მას წარმატების მომტანი ტრანზიტი და თქვენს შეამოწმეთ თუ გაქვთ მსგავსი. მოკლედ, საკმაოდ საინტერესო ვიდეო გელოდებათ წინ. არ დაგავიწყდეთ, რომ გამოიწეროთ ჩვენი არხი და დაალაიქოთ ეს ვიდეო. ვისაც არ გინახავთ ჩემი 2025 წლის პროგნოზი, აუცილებლად გადადით და ნახეთ, ლინკი იქნება ქვემოთ. ჩვენ კი დავიწყოთ. ჯერ განვიხილოთ ტრამპის პირადი რუკა და შემდგომში უკვე გამოვიტანოთ დასკვნები, რა ფსიქოტიპი აქვს და რაც შეიძლება ველოდოთ მისი მმართველობისგან. ესე იგი, პირველ რიგში უნდა აღვნიშნოთ ის ფაქტი, რომ დონალდ ტრამპი დაიბადა სავსე მთვარეობის დღეს. ანუ მზედა მთვარე აქვს საპირისპირო ნიშნებში, მზე ტყუპებში, ხოლო მთვარე მშვილდოსანში. რაც უკვე საკმაოდ სერიოზულ ინფორმაციას გვაძლევს იმის თაობაზე, რომ კი, ტრამპი ტყუპია ზოდიაქოს ნიშნით, მაგრამ არ არის ტიპიური ტყუპი. იმიტომ რომ მეგობრებო, ტიპიური ტყუპი არ არის ასეთი აქტიური, არ არის ასეთი დომინანტური ხასიათის და არ არის ასეთი მიზანდასახული, როგორც ტრამპია. ეს ყველა თვისება რეალურად, ხო, ეს იდეოლოგიზმი, ეს ოპტიმიზმი, ყველაფერი ახასიათებს მთვარე მშვილდოსანს. შესაბამისად, ის თავისი მთვარის თვისებებს უფრო მეტად ავლენს, ვიდრე მზის. ვინაიდან ტრამპი არის ცნობადი ფიგურა, მისი დაბადების საათიც ცნობილია და ჩვენ შეგვიძლია რომ ასტროლოგიური სახლებიც ვნახოთ. და აქ საინტერესო მომენტია, მეგობრებო. სავსე მთვარეობას დაიბადა, თან მზე აქვს მეათე სახლში, რაც არის თხის რქის სახლი და არის კავშირში კარიერასთან, ხოლო მთვარე მშვილდოსანში და მეოთხე სახლში. რაც ქმნის მისგან ასეთ პატრიოტს. ანუ რეალურად მთვარე მშვილდოსნები არიან იდეოლოგიისთვის მებრძოლი ადამიანები და რა სახლშიც დგას მშვილდოსანი პირად რუკაში, იმ იდეოლოგიისთვის იქნებით მებრძოლი. მეოთხე სახლი არის რა? სამშობლო. ოჯახი, ოჯახური ფასეულობები. შესაბამისად, ამიტომაც არის ის ასეთი კონსერვატისტი. იმიტომ რომ მისთვის თავისი სამშობლო, საგვარეულო, გენეტიკური ხაზი და ოჯახური ფასეულობები არის პირველ ადგილას. შესაბამისად, ეს მეოთხე სახლის აქტივაცია და მშვილდოსანი მეოთხე სახლში და მთვარეც მეოთხე სახლში, რაც ძალიან ძლიერი მდებარეობაა მთვარის და ძლიერ ინტუიციასთან ერთად იძლევა, ამავდროულად მიჯაჭვულობასაც კი თავის ოჯახსა და სამშობლოზე, აი ეს კომბინაციები ქმნის ტრამპისგან ნამდვილ ამერიკის პატრიოტს. შესაბამისად, ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ტრამპი არაფერს არ დაიშურებს თავისი ქვეყნისთვის და მართლაც რომ მაქვს ეს ლოზუნგი Make America Great Again. მე ვფიქრობ, რომ თავისი მმართველობის პირველი თვეებიდანვე ის დაიწყებს უკვე მუშაობას, რომ ეს ფრაზა აასრულოს, მეგობრებო, მაგრამ რომ ვიფიქროთ, რამდენად კარგი არის ეს სხვა ქვეყნებისთვის, ეს უკვე საერთოდ სხვა საკითხი და ამასაც განვიხილავთ ვიდეოს მსვლელობისას. სავსე მთვარეობას დაბადება ნიშნავს, რომ ადამიანს აქვს უამრავი შინაგანი კონფლიქტები. მზე, რომელიც არის ცნობიერი და მთვარე, რომელიც არის არცნობიერი, ამ შემთხვევაში არის დაპირისპირებული ერთმანეთთან, ხო? რაც უდიდეს ენერგეტიკულ პოტენციალს იძლევა, ასეთი ადამიანები არიან გაუჩერებლები, ვინც სავსე მთვარეობას დაიბადა და დააკომენტარეთ, ვინც იცით თქვენი პირადი რუკა და თუ არ იცით პირადი რუკა, აუცილებლად შეადგინეთ, თუ გნებავთ ჩვენს გვაქვს პირადი რუკის ანალიზის სერვისი და AstroGuru page-ზე მოგწერეთ პირადი რუკის ანალიზზე და კონსულტაციაზე. თუ თქვენც დაბადებული ხართ სავსე მთვარეობას, დაწერეთ, რამდენად გრძნობთ აი ამ სავსე მთვარეობის გავლენას თქვენ ცხოვრებაში. ამ პლანეტარული კომბინაციის გავლენას მზე მთვარის ოპოზიციის, იმიტომ რომ მე ვინც ვიცი მზე მთვარის ოპოზიციით, ესეთი ადამიანები არიან დაუღალავი ენერგიის გენერატორები. განსაკუთრებით სავსე მთვარეობას აქტიურდებიან ხოლმე და უდიდესი ენერგიები მოსდით. შესაბამისად, დონალდ ტრამპმა ტყუილად არ მიაღწია ამდენს ცხოვრებაში.
მას ჰქონდა აი ეს მზემთვარის ოპოზიციისგან, სავსემთვარეობას დაბადებისგან გამოწვეული ეს უამრავი შინაგანი კონფლიქტი, რაც მას ეხმარებოდა რეალურად განვითარებაში. ტყუილად არ არის მიჩნეული, რომ პირად რუკაში ნეგატიური ასპექტების არსებობა კარგი არის იმისთვის, რომ ეს ნეგატიური ასპექტირება თქვენ გაიძულებთ ფაქტობრივად ეს შინაგანი დაძაბულობა, რომ თქვენ განვითარდეთ და საკუთარი თავის უკეთესი ვერსია გახდეთ. შესაბამისად, ტრამპი რომ ტიპიური ტყუპი იყოს და არ ქონდეს მთვარე მშვილდოსანში, ის არ იქნებოდა ასეთი ცნობადი. იმიტომ რომ ტიპიურ ტყუპს ამხელა რესურსი, რაც დონალდ ტრამპს აქვს, არ აქვს. მთვარე მშვილდოსანი და თან ამავდროულად მას აქვს მარსი ლომში, რაც კაცისთვის მარსი უმნიშვნელოვანესი პლანეტა, აი ამ ცეცხლოვანი ენერგიების გავლენით არის დონალდ ტრამპი ისეთი წარმატებული და ცნობილი და გავლენიანი, როგორიც არის. რაც შეეხება მარსის მდებარეობას ლომში, მარსი კაცისთვის არის უმნიშვნელოვანესი პლანეტა და მარსი ლომები არიან, რა თქმა უნდა, ნარცისები, რა თქმა უნდა, უყვართ ყურადღება, რა თქმა უნდა, კაცი მარსით ლომში პოტენციურად თუ სხვა მდებარეობებიც ხელს უწყობს, შეიძლება იყოს ქალთანაც და ცნობილია ტრამპის ქალების მიმართ სიყვარული, ეს ცნობილია მთელს მსოფლიოში პრინციპში. მარსი ლომი კაცი არის იდეალური პოლიტიკოსი და იდეალური ლიდერი. ანუ ტრამპს აქვს ეს ენერგეტიკა ლიდერის, ენერგეტიკა ორატორის, რატომ? იმიტომ რომ მარსი აქვს ცეცხლოვანი ლომში, რაც მას აძლევს საოცარ თავმოყარეობას, საოცარ ქარიზმას, კარგი იუმორის გრძნობასაც, ხათაშორის აი მთვარე მშვილდოსნებს, ვინც იცნობთ, დაწერთ კომენტარებში, მათ აქვთ საკმაოდ კარგი იუმორის გრძნობა და ამავდროულად მარსის ლომები გიждდებიან ყურადღებაზე. ამიტომ ტრამპი თავისი ცხოვრების განმავლობაში არაერთ სკანდალში გაეხვა ხოლმე, მაგრამ მას ეს სკანდალები და ეს ყურადღება თუნდაც ნეგატიურ კონტექსტში ჟურნალისტებისგან ყოველთვის სიამოვნებდა და არასოდეს არ მალავდა. იმიტომ რომ ყველაზე დიდი ტრაგედია კაცისთვის მარსით ლომში არის თუ არავინ არ შეამჩნევს და არავინ ყურადღებას არ მიაქცევს. ამიტომ, რაც უფრო მეტი ყურადღება იქნება ტრამპის მიმართ, მით უფრო მეტი мотиваცია ექნება, რომ ცხოვრების ბოლომდე იაქტიუროს და ჩაებას მასშტაბურ პროექტებში. რაც შეეხება მის სხვა პლანეტარულ მდებარეობებს, ხო? ვენერა, რაც კაცის რუკაში არის, გემოვნება ქალებში და მისი ფასეულობები, რაც ეხება ფინანსებს, დგას კირჩხიბის ზოდიაქოს ნიშანში, რაც კიდევ ერთხელ ამტკიცებს მის პატრიოტიზმს, იმიტომ რომ ვენერა კირჩხიბისთვის ყველაზე დიდი ტრაგედია არის ემიგრაცია ხოლმე და წასვლა სხვა ქვეყანაში. იმდენად ეჯაჭვებიან თავის ოჯახს, თუ დადებითად ასპექტირებულია ეს ვენერა თავის დედასაც, ხო, დედისეულ ფიგურას, რომ მათ ძალიან უჭირთ, რომ არ იყვნენ პატრიოტები. ანუ ეს პატრიოტიზმი მათ ფაქტობრივად გენეტიკურად აქვთ. თუ ეს ვენერა არ არის დაუშვათ ნეგატიურად ასპექტირებული სხვა პლანეტების მიერ. და ჩვენ ვხედავთ, რომ არ აქვს ნეგატიურად ასპექტირებული ვენერა, აქვს შეერთებაში სატურნთან, რაც კიდევ უფრო მეტ კონსერვატიზმს და შეზღუდვებს და დისციპლინას მატებს ამ ვენერას. და ასეთი საინტერესო ფაქტი, მეგობრებო, რომ ტრამპმა ყველაზე დიდი თანხა იშოვა უძრავი ქონების ბიზნესით. ვინც მოდის ჩემთან 1 საათიან ონლაინ კონსულტაციას და თუ გნებავთ ჩაწერა, უნდა მოგწეროთ ასტროგურუს Facebook page-ზე, მეგობრებო, და 1 საათიან ონლაინ კონსულტაციაზე ჩვენ განვიხილავთ როგორც თქვენს პირად რუკას, ასევე ახლობლების პირად რუკას, თუ გაინტერესებთ შეთავსებას პარტნიორთან, ხო, ანუ სინასტრიას და პროგნოსტიკას და ბევრ სხვა მნიშვნელოვან თემებს, რაც გაინტერესებთ, რომ განვიხილოთ პირადად ჩემთან ერთად. ვინც მოდის კონსულტაციაზე და აქვს ვენერა კირჩხიბში, ყველას ვეუბნები ხოლმე, სცადეთ თქვენი თავი უძრავი ქონების ბიზნესში, იმიტომ რომ ვენერა კირჩხიბისთვის იდეალური და მარტივი შემოსავლების წყარო არის უძრავი ქონების ბიზნესი. რა თქმა უნდა, იქ პირად რუკაში სხვა მდებარეობებიც უნდა იყოს და ამას უკვე კონსულტაციაზე განვიხილავ ხოლმე ვრცლად, მაგრამ ვენერა კირჩხიბი ერთ-ერთი მდებარეობა იმისთვის, რომ ადამიანს ჰქონდეს წარმატება უძრავი ქონების ბიზნესში. და ჩვენ ვხედავთ კიდეც, რომ ტრამპის შემთხვევაშიც ეს ასე მოხდა. თავისი უძრავი ქონების ბიზნესით მილიონები გააკეთა. შესაბამისად, ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ის თავის პლანეტებს მაქსიმალურად ამართლებს. ვფიქრობ, ყველაზე დიდი გაკვეთილი, რაც ტრამპმა ბოლო წლების განმავლობაში გაიარა თავის პრეზიდენტობის პერიოდში, ხო, ანუ ის მეორედ არჩია. თავისი პრეზიდენტობის პერიოდში მას ჰქონდა
ასეთი პრობლემა, ზედმეტი იმპულსურობა. თუნდაც მუქარები სხვა ქვეყნებისადმი და ეს იმპულსური მიდგომები, რაც ბიზნესში პრინციპში კარგია, მაგრამ პოლიტიკას საერთოდ სხვა სპეციფიკა აქვს. და ასევე სხვისი აზრის გაუთვალისწინებლობა, რაც მას პირად რუკაში აქვს კიდეც, იმიტომ რომ დაღმავალი კარმული კვანძი კეტუ აქვს მშვილდოსანში, ეს წინა ცხოვრების გამოცდილებაა და ყველაზე მეტად, ვისაც პირად რუკაში აქვს ეს კარმული პროგრამა, რაჰუ, ტყუპი, კეტუ, მშვილდოსანი უჭირთ სხვების აზრის მიღება და გათვალისწინება. და ჩვენ ვხედავთ კიდევ, რომ ეს კვანძი მეორდება მის პირად რუკაში მზე ტყუპებში და მთვარე მშვილდოსანში აქვს. ანუ ეს კონფლიქტი შინაგანად, რომ ჩემი აზრი გავითვალისწინო მე, თუ ჩემი გუნდის, თუ სხვა ადამიანების, ვინც ექსპერტები არიან ამა თუ იმ საკითხში, აი ეს დილემა ხო ტრამპს ქონდა და ეტყობოდა პრინციპში თავისი პირველი პრეზიდენტობის გამოცდილების მსვლელობისას. შესაბამისად, მე ვფიქრობ, რომ მან ეს თავის თავში დაამუშავა, იმიტომ რომ მისი გამოსვლები რომ ვნახე, აშკარად უფრო მეტად ითვალისწინებს თავისი გუნდის აზრს და ვფიქრობ, საკმაოდ იმუშავა მან თავის მსოფლ მხედველობაზე და ბევრი რამ დაამუშავა, აი თუნდაც ეს იმპულსურობა. რაც ახასიათებს ყველა კაცს ცეცხლის ნიშნების გავლენით, ხო, მთვარე მშვილდოსანი მარსი ლომი. გაივლიდა თუ არა ის ასეთ გაკვეთილებს მარტო? რა თქმა უნდა, არა. და აქ უნდა განვიხილოთ უკვე მელანია ტრამპის პირადი რუკაც, იმიტომ რომ მეგობრებო, შეიძლება თქვენ ამას ვერ ამჩნევთ, ხო? და ბევრი ადამიანი ამას ვერ ამჩნევს, მაგრამ მე პირადად მელანიას პირადი რუკა რო ვნახე, ხო, მეგობრებო, არწმუნებული ვარ, თავად ტრამპის ვერ ხვდება ისე მართავს მელანია პროცესებს ტრამპის ცხოვრებაში. ისე ფარულად და ისე ჩუმად და ისე ჭკვიანურად, რომ ეს სხვა ადამიანებისთვის, ვინც არ არის ფსიქოლოგი დააბუშვად და ვერ ფლობს ცოდნას სხეულის ენის შესახებ, ან ვინც არ იცის ასტროლოგია, ხო, ვერ მიხვდება ჩვეულებრივი ადამიანი ამ ცოდნის გარეშე, ამ ფაქტს. და რატომ ვამბობ ახლა ამას? მელანიას დაბადების საათი უკვე არ არის ცნობილი, მეგობრებო, მაგრამ მისი ქცევებიდან და ბიოგრაფიიდან გამომდინარე, მე ვარაუდობ, რომ მას აქვს მთვარე თხისრქაში. დავიწყოთ იმ ფაქტით, რომ ის არის კურო, მზე კუროში აქვს, სატურნი კუროში აქვს, ვენერა აქვს კუროში და მერკური, ანუ ამდენი პლანეტა აქვს კუროში და მთვარე თხისრქაში, ანუ სულ მიწის ნიშნებით არის მოცული მელანია და პრინციპში მიწის სტიქიის სერიოზული დეფიციტია დონალდ ტრამპის პირად რუკაში. შესაბამისად, ამ ადამიანის გამოჩენა ტრამპი უფრო დაასერიოზულა, ტრამპი უფრო მოსაზღვრა, ზოგადად ქალები მთვარის თხისრქაში იდეალური მაკონტროლებელი ძალები არიან. ოღონდ ისინი ამ კონტროლს ძალიან ცივსისხლიანად და ჩუმად ახორციელებენ. შესაბამისად, თქვენც მისი ვიდეოები რომ ნახოთ, როგორ მიდის ტრამპთან ერთად და მაქსიმალურ დისტანციას იჭერს ტრამპისგან, ესეც ერთ-ერთი მთვარე თხისრქისეული манипуляციის ტექნიკა არის, დისტანცია და ცივსისხლიანობა. შესაბამისად, როდესაც ქალში არის ამდენი მიწის ნიშნების გავლენა, რა თქმა უნდა, ეს ქალი იქნება მერკანტილური. მან მიაღწია კიდეც თავის მიზანს და გახდა დონალდ ტრამპის ცოლი და დღემდე დონალდ ტრამპის ცოლია. შესაბამისად, ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ მელანიას აქვს ეს რაციონალურობა, ეს თვითდისციპლინა და როგორც ამბობენ, საკმაოდ მკაცრი დედა იყო ყოველთვის, ბარონისთვის, რომელიც არის მელანიას და დონალდის ერთადერთი შვილი, საერთო, ტრამპს კიდევ სხვა შვილები წყავს, რა თქმა უნდა. ეს თვითდისციპლინა, ეს მიზანდასახულობა, ეს ემოციების გაკონტროლების უნარი, ყველაფერი, რაც ახასიათებს მთვარე თხისრქას, მელანია ავლენს ყოველდღიურად. როგორც ამბობენ, მელანია ბავშვობიდანვე გამოირჩეოდა საოცარი შრომის უნარიანობით და დისციპლინით, მან რამოდენიმე უცხო ენა იცის და აქვს მიღებული უმაღლესი განათლება სლოვენიაში. შესაბამისად, ბავშვობიდანვე მას ჰქონდა დიდი მიზნები. ზოგადად ქალს რომ აქვს მზე იუპიტერის დაპირისპირება, ხო, და მელანიას აქვს ეს ასპექტი, ის ყოველთვის ჭკუას დაარიგებს და ასწავლის საპირისპირო სქესს, როგორ არის სწორი და როგორ არ არის სწორი. ამიტომ ესეც მნიშვნელოვანია გავითვალისწინოთ, რომ მელანიასაც არ აქვს მარტივი ხასიათი. უბრალოდ დონალდ ტრამპთან შედარებით ის უფრო ცივსისხლიანი და მშვიდია. ანუ
თუ ტრამპი არის უფრო იმპულსური, ხო, თავისი ცეცხლის სტიქიის გავლენის გამო, მელანია უფრო მშვიდად და სტრატეგიულად მოაგვარებს ნებისმიერ პრობლემას და კონფლიქტებს. ვფიქრობ, ზუსტადაც რომ მელანია თავისი ტრამპის გვერდში ყოფნით აძლიერებს ტრამპს, ზურგს უმაგრებს, იმიტომ რომ ჩვენ ვნახეთ კიდეც ის ეპიზოდი, როდესაც ტრამპს თავს დაესხნენ და უამრავი კონსპირაცია არსებობს, რომ ეს იყო დადგმულიო, მაგრამ ამას მნიშვნელობა არ აქვს. მთავარია ის ფაქტი, როგორ დაუდგა გვერდში მელანია თავის ქმარს, მაქსიმალურად სწორი კომენტარები გააკეთა შოუში იმისათვის, რომ თავისი ქმრის რეპუტაცია მაქსიმალურად დაეცვა და კიდევ ერთხელ დაემტკიცებინა თუ როგორი პატრიოტი არის დონალდ ტრამპი. მოკლედ, წვრილმანებში ჩანს ეს მთვარის დღესრქისეულის სერიოზული მერკანტილური გათვლები, ეს კარიერიზმი, ეს მიზანდასახულობა და რა თქმა უნდა კუროსეული კომფორტის და სიმდიდრის სიყვარული. და ასევე მნიშვნელოვანი მომენტია, რომ მელანიას მარსი აქვს ტყუპებში და შესაბამისად მას ტყუპი სჭირდებოდა კიდეც ქმრად და ყავს კიდეც მზით ტყუპი დონალდ ტრამპის სახით. მაგრამ შეეფერებიან თუ არა ტრამპი და მელანია, ამას ეხლა განვიხილავთ. ესე იგი, მელანიას აქვს გავლენა თხის-რქის და ტყუპის, ხო? დონალდ ტრამპს მშვილდოსნის გავლენაც აქვს და კირჩხიბის და მშვილდოსანი და ტყუპი და ასევე თხის-რქა და კირჩხიბის საპირისპირო ნიშნები. ანუ ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ისინი ტიპაჟურად ერთმანეთის საპირისპიროები არიან, მაგრამ სწორედ ეს არის აქ საინტერესო. როდესაც გვაქვს მსგავსი კომბინაცია სინასტრიაში, ანუ პარტნიორთან შეთავსებაში, საპირისპირო ნიშნების გავლენა, ეს ნიშნავს, რომ პარტნიორები ერთმანეთისგან განსხვავებულები არიან, მაგრამ ერთმანეთს ავსებენ და აბალანსებენ. ანუ რა თვისებებიც აკლია ტრამპს, აქვს მელანიას, რაც აკლია მელანიას, აქვს ტრამპს და ასე შემდეგ. მელანიას აკლია ცეცხლის სტიქიის გავლენა. რაც მრავლად აქვს ტრამპს. ტრამპს აკლია მიწის ნიშნების გავლენა, რაც მრავლად აქვს მელანიას. ანუ საბოლოო ჯამში ისინი ერთმანეთს ავსებენ. ეს არის კარგი პარტნიორული კავშირი, ოღონდ აქ დიდ ვნებას და სიყვარულს მე პლანეტების მხრივ ვერ ვხედავ. პრინციპში მათ ვიდეოებშიც კარგად ჩანს, მათ საერთო ვიდეოებშიც კარგად ჩანს, რომ მათ შორის არ არის ისეთი ვნება, როგორიც უშუალოდ ტრამპს ჰქონდა სხვა ქალების მიმართ, მაგრამ სამაგიეროდ ეს არის სტრატეგიულად სწორი კავშირი, რაც პრინციპში ტრამპისთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო. იმიტომ რომ ამერიკაში ვინც ცხოვრობთ ქართველები და ვიცი რომ ბევრი ქართველი ცხოვრობს განსაკუთრებით ნიუ-იორკში, თქვენს დამიწერთ რომ თქვენს შეგიძლიათ დაფიქსიროთ თქვენი აზრი ამის თაობაზე. ამერიკაში ყველა პოლიტიკოსს უნდა ჰქონდეს დაალგებული ოჯახური მდგომარეობა და როდესაც პოლიტიკაში მოდიხარ ამერიკაში, ყოველთვის ამოწმებენ შენს პირად ცხოვრებას. შესაბამისად, ტრამპისთვის მელანია, რომელიც არის საკმაოდ განათლებული, არის ლამაზი, თავდაჭერილი, დისციპლინირებული და ზედმეტს არაფერს არ იტყვის ჟურნალისტებთან დავუშვათ, ხო? ანუ ეს თვით შეკავება და თვით დისციპლინა მას აქვს. ტრამპს ზუსტადაც რომ ასეთი ცოლი სტრატეგიულად სჭირდებოდა იმისთვის, რომ მას შეინარჩუნებინა თავისი სტატუსი და რეპუტაცია საზოგადოებაში. შესაბამისად, მე ვფიქრობ, რომ ტრამპი და მელანია ესენი არიან სერიოზული სტრატეგიული მოკავშირეები. და უნდა განვიხილოთ ასევე ილონ მასკის რუკაც, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით რომ არის მის გუნდში და ილონ მასკთან დამეგობრება მას სჭირდებოდა სტრატეგიულად, იმიტომ რომ დიდი ხნის განმავლობაში ის იყო დაბლოკილი ტვიტერიდან. შესაბამისად, როდესაც ეს პლატფორმა შეიძინა ილონ მასკმა, მან მოხსნა ყველანაირი ბანი და ბლოკი დონალდ ტრამპს და დღესდღეობით ის თავისუფლად იყენებს ამ სოციალურ პლატფორმას. ილონ მასკი, რომელიც არის კირჩხიბი, მზით მთვარით ქალწული, აქვს ჰაერის ნიშნების აქტიური გავლენა ვენერა ტყუპებში, მარსის მერწყულში, ამიტომ არის გენიოსი რეალურად. ხო, ეს მარსის მერწყულის გამომგონებლური ხასიათი და ვენერა ტყუპის ცნობის მოყვარეობა, ეს ჰაერის ნიშნები რეალურად აძლევს მას საოცარ ინტელექტს და მთვარე თხის-რქა, ანუ პრაგმატული, პრაქტიკული აზროვნება. შეგვიძლია ვთქვათ, რომ ტემპერამენტის მხრივ საპირისპიროები არიან, ხო, მარსი ლომი, დონალდ ტრამპი და მარსის მერწყული ილონ მასკი, ანუ ილონ მასკი უფრო მეგობრულია, უფრო
შეიძლება ითქვას, რომ დიპლომატიური და მომენტებში ჰუმანურიც და დონალდ ტრამპი უფრო ტემპერამენტიანია, უფრო პირდაპირია და აქვს ეს სურვილი მუდმივად თავი იგრძნოს გამარჯვებულად. საბოლოო ჯამში ისინიც აბალანსებენ ერთმანეთს. ვერ ვიტყვით, რომ ერთმანეთს გვალან პლანეტებით, ეს ასე არ არის ნამდვილად, თუმცა ვფიქრობ, საკმაოდ საინტერესო და სტრატეგიულად სწორი კავშირი შედგება მათ შორის, იმიტომ რომ ნუმეროლოგიაც რო ჩავთოთ აქ, ხო, მათი სინასტრია გამოდის 6-იანი, იმიტომ რომ ტრამპი დაავადებულია 14 რიცხვში 1+4 ხუთიანი, ხოლო მასკი 28 რიცხვში 2+8 ერთიანი, 1+5 გამოდის 6-იანი. ანუ საბოლოო ჯამში 6-იანი რომ დგება ბიზნეს პარტნიორებს შორის დაუშვათ, ან ზოგადად სტრატეგიულ პარტნიორებს შორის 6-იანი არის კავშირში ვენერასთან, ფინანსებთან, კომფორტთან. შესაბამისად, როდესაც სინასტრიულად გამოდის 6-იანი, ხო? თუნდაც პარტნიორულ ურთიერთობებში 6-იანი არის ძალიან კარგი კავშირი, მეგობრებო. დონალდ ტრამპის გამარჯვება მოხდა ზუსტად იმ პერიოდში, როდესაც იუპიტერი ჰქონდა ტყუპებში. იუპიტერი არის გაფართოების წარმატების მომტანი პლანეტა. შესაბამისად, ეხლაც ტყუპებშია ივნისამდე და მერე შევა უკვე კირჩხიბში და საკმაოდ იღბლიანი პერიოდი დაიწყება უკვე როგორც ილონ მასკისთვის, ასევე ტრამპისთვის კარგი პერიოდი დაიწყება უკვე ფინანსების გაფართოების კუთხით, ხო? იმიტომ რომ ვენერა აქვს კირჩხიბში, ვენერა იუპიტერის შეერთება რომ გამოუვა ტრანზიტულად, აი მერე კიდევ უფრო გააფართოებს აი ამ თავის გავლენებს და თავის ფინანსებს. რომ განვიხილოთ რა ელის პლანეტას ტრამპის ინაუგურაციის მერე, უნდა ვნახოთ თარიღი. 20 იანვარი. გვექნება მთვარე სასწორში, ამ პერიოდში ლილიტიც სასწორშია, მეგობრებო, ზოგადად მთვარე და ლილიტი ორივე სასწორში რას მოიტანს იმ დღეს, ხო? ესე იგი, გამწვავდება კონფლიქტები პლანეტაზე. და სერიოზულ გადატრიალებას მოიტანს ტრამპის მმართველობა, როგორც პარტნიორული ურთიერთობების საკითხში და ჩვენ ვიცით კიდეც, რომ ტრამპს როგორი კამპანია ჰქონდა საკმაოდ კონსერვატიული, ანუ საბოლოო ჯამში შეიცვლება კიდეც ხედვა პარტნიორული ურთიერთობების, ვინაიდან ჩვენ კარგად ვიცით, რომ ამერიკაში წინა ხელისუფლების დროს საერთოდ სხვანაირი მიდგომები იყო პარტნიორულ ურთიერთობებზე, მეტი თავისუფლება, მეტი ექსპერიმენტები, მაგრამ უფრო კონსერვატიულ ხედვას შემოიტანს პარტნიორულ ურთიერთობებზე ტრამპი. ხვდებით ალბათ, რასაც გულისხმობ და რა თქმა უნდა, იქნება უამრავი კანონის ჩასწორება, ანუ იურიდიული რეფორმებიც იქნება ტრამპის მმართველობის დროს და კონფლიქტების გამწვავება და ზოგი კონფლიქტის პირიქით დასრულება მსოფლიო მასშტაბით. ამას უნდა ველოდოთ ტრამპის მოსვლის შემდეგ. ამიტომ, მეგობრებო, ჩვენს ქვეყანასაც რა თქმა უნდა ეს შეეხება, ამერიკას არ აწყობს საქართველოს დაკარგვა. ყველა ვინც მსოფლიო გეოპოლიტიკაში ოდნავ მაინც გარკვეული ამას იტყვის, იმიტომ რომ საქართველოს დაკარგვა დიდი საფრთხეების მომტანია ამერიკისთვის, ჩვენი ქვეყნისთვის და არა მხოლოდ ჩვენი ქვეყნისთვის ტრამპის მოსვლა იქნება დიდი ცვლილებების მომტანი. ეხლა, მეგობრებო, ვინაიდან ცხრიანის წელია, ცხრიანი არის მარსი, ბრძოლა, ომები, განადგურება, ძველის დასრულება, ხო? ბევრი ომი დასრულდება, რაც დიდი ხნის განმავლობაში გქონდა, ახალი ომების დაწყების საშიშროება არის. ასევე ტრამპი, როგორც მთვარე მშვილდოსანი და თან ლილიტის მშვილდოსანში აქვს სხვადასხვა და დაღმავალი კარბული კვანძიც, ესე იგი წარმოვიდგინეთ, ხო, როგორი დოგმატისტია. საერთოდ სხვა ხედვას და იდეოლოგიას მოიტანს, იმიტომ რომ ტრამპი არის მებრძოლი იდეოლოგიისთვის. ამიტომ საბოლოო ჯამში იდეოლოგიური ცვლილებები იქნება, როგორც ამერიკაში და ამერიკულ კულტურას, ხო, გლობალიზაციის ეპოქაში ვართ და ამერიკულ კულტურას, ხო, მსოფლიო მასშტაბით გავლენები აქვს. მსოფლიო მასშტაბით შეიცვლება უკვე იდეოლოგია, შეიცვლება ხედვები და დაიწყება უკვე პატარ-პატარა შიდა დაპირისპირებები. მსოფლიო მასშტაბით გვექნება პატარ-პატარა, ომები, დაპირისპირებები სამხედრო. ესეც მოსალოდნელია სხვადასხვა მეგობრებო და პრინციპში ტრამპმა თქვა კიდეც, რომ მას უნდა გრენლანდიის შეერთება, ასევე მას უნდა კანადის შეერთება, უნდა რომ მაქსიმალურად გააფართოს ამერიკის შეერთებული შტატების ტერიტორია და ასევე სერიოზული პრობლემების მომტანი იქნება რეალურად ტრამპის მოსვლა
მექსიკისთვის მეგობრებო და ზოგადად მექსიკისთვის არ დგება მარტივი პერიოდი, ეხლა მექსიკის კოსმოგრამა რომ ვნახე. საბოლოო ჯამში სერიოზული პოლიტიკური ძალაუფლებების გადანაწილება მოხდება და ეს შეეხება ჩვენს ქვეყანასაც, რა თქმა უნდა. საბოლოო ჯამში მეტი სიცხადის და სტაბილურობის მომტანი იქნება ჩვენი ქვეყნისთვის ტრამპის მმართველობა. იმიტომ რომ ეხლა ყველანაირი პოლიტიკური პროცესები თითქოს შეჩერებულია, ყველა ელოდება როგორი პოლიტიკით მოვა ტრამპი. ამიტომ მეგობრებო, რამოდენიმე თვეში უკვე ზუსტად რომ დაბნელების პერიოდით რო იქნება გაზაფხულზე, მარტში, უკვე ბევრი რამ გამოაშკარავდება. და ჩვენ დავინახავთ, როგორ მოხდება გადანაწილება გავლენების მსოფლიო მასშტაბით. იქამდე ეს პერიოდი არის კრიზისული მსოფლიო მასშტაბით, იმიტომ რომ ეხლა ახალი ენერგიები შემოდის 2025 წელს, სანამ დაალაგდება დედამიწა ვიბრაციულად, დაბალანსდება და ამავდროულად სანამ მოხდება გადანაწილება ძალაუფლებების, იქნება ჯერჯერობით ქაოსი მსოფლიო მასშტაბით. მაგრამ აუცილებლად ტრამპის მმართველობა მოიტანს შემდეგ რამეს: მეტი სტაბილურობა, მეტი სიცხადე შემოვა პლანეტაზე, თუმცა ვერ ვიტყვით, რომ ყველასთვის იქნება ეს მშვიდობიანი, იმიტომ რომ, რა თქმა უნდა, როგორც უკვე ვთქვი, 2025 წელი პოტენციურად არის ომების წელი. ახალი ომების წელი. რაც შეეხება ძველ დაპირისპირებებს და ძველ ომებს, ხო? დიდი ალბათობით 2025 წელს ის ომები, რაც დიდი ხნის განმავლობაში მიმდინარეობდა, დასრულდება. ამ წლის ბოლომდე. თუმცა ახალი ომების გაჩაღების საშიშროება ნამდვილად არის მსოფლიო მასშტაბით. საბოლოო ჯამში რომ ვთქვათ, რა არის ტრამპის წარმატების ასტროლოგიური ფორმულა, მე ვიტყოდი, რომ თვითრწმენა და ოპტიმიზმი. იმიტომ რომ მთვარე მშვილდოსნის ოპტიმიზმი დიდი ძალის მომტანია რეალურად თავად მთვარე მშვილდოსნისთვის, იმიტომ რომ ტრამპმა თავისი ოპტიმიზმით და თავისი თვითრწმენით გადაიარა ყველაზე კრიზისული 90-იანების პერიოდი და მან შეძლო იმ პერიოდში, როდესაც სხვა მსგავსი ბიზნესები აღარიბდნენ, შენარჩუნებინა ეს ბიზნესი და ძალიან დიდი ფულიც ეშოვა. ეს ყველაფერი მას არ შეეძლო, არ გამოვიდოდა თუ ის დანებდებოდა და არ იქნებოდა ოპტიმიზმი და თვითრწმენა. თავის ინტერვიუებში და გამოსვლებში ყოველთვის ის საუბრობს, რომ ადამიანი თუ დანებდება კრიზისულ სიტუაციაში და არ განაგრძობს ბრძოლას, მაშინ ის ვერ იქნება წარმატებული და ვერაფერს ამ ცხოვრებაში ვერ მიაღწევს. და პრინციპში ეს ვხედავთ კიდეც, რომ თავად მაგალითია ამ ყველაფრის. მიუხედავად იმისა, რომ თავიდანვე დიდი პრივილეგიით ახსავსე მდიდარ ოჯახში დაიბადა, საბოლოო ჯამში მის ოჯახში იყო კრიზისული პერიოდები და მან შეძლო არა მხოლოდ ამ ოჯახური ბიზნესის შენარჩუნება, არამედ გაფართოება, მასშტაბირება, რაც ყველას არ შეუძლია რეალურად. საბოლოო ჯამში შეგვიძლია ტრამპისგან ვისწავლოთ თვითრწმენა და ოპტიმიზმი და ბრძოლა ყველაზე რთულ სიტუაციებშიც კი. მე ვუსურვებ ყველას მშვიდობას და პირველ რიგში ჩვენს ქვეყანას დასტაბილურებას და დამშვიდებას, ერთიანობას. დღესთვის სულ ეს იყო. დაწერეთ თქვენი აზრი დონალდ ტრამპის შესახებ და დამიკომენტარეთ კიდევ ვისი პირადი რუკის განხილვა გაინტერესებთ. აუცილებლად გამოიწერეთ ჩვენი არხი, დაალაიქეთ ეს ვიდეო და გააზიარეთ, რათა მეტმა ადამიანმა ნახოს. თქმა უნდა, დაელოდეთ ჩემს შემდეგ ვიდეოებს.